არჩევნები დამთავრდა, არჩევნები იწყება. Პოლიტიკური ძალები სულ მალე ადგილობრივი თვითმმართველობის საარჩევნო რბოლაში ჩაერთვებიან. Მანამდე კი პოლიტიკურ ველზე გარკვეული ცვლილებები ფიქსირდება. Დღეს კობა დავითაშვილმა პოლიტიკიდან წასვლის შესახებ განცხადება გააკეთა. Მიზეზი საპრეზიდენტო არჩევნების შედეგი გახდა. Ქეთი ბოჯგუა დაინტერესდა სხვა პოლიტიკოსების სამომავლო გეგმებით. Პოლიტიკოსი უნდა იყოს პოლიტიკაში ხალხის ხარდაჭერა. Თუ მას არ აქვს ხალხის ხარდაჭერა, ის არ უნდა იყოს პოლიტიკაში. Პოლიტიკის კარი კობა დავითაშვილმა დღეს ნახევრად გაიხურა. Დეპუტატი და ხალხის პარტიის ლიდერი უარს მხოლოდ ამ უკანასკნელ სტატუსზე ამბობს. ყოფილი კანდიდატი არ მალავს, რომ პარლამენტში ხელფასის გამორჩება პრეზიდენტობაზე კენჭისყრა კი პოლიტიკურ თვითმკვლელობად მიაჩნია. ეს არ იყო განზრახ თვითმკვლელობა, ეს იყო გაუფრთხილებლობის თვითმკვლელობა. ეს ნიშნავს, რომ არ ვაპირებ კენჭისყრაში მონაწილეობას არც ერთ არჩევნებში, ასევე რაიმე სახის პოლიტიკურ გადაცემებში ან ინტერვიუებში მონაწილეობას. რაც შეეხება პარლამენტის წევრობას, დღეს ჩემი დეპუტატის ხელფასი ჩემი ოჯახის ერთადერთ შემოსავალს წარმოადგენს. შედეგებით უკმაყოფილოა, თუმცა პოლიტიკოსის კარიერაზე უარის თქმას არაპირებს გიორგი თარგამაძე. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გუნდთან ერთად შეცდომების შესაფასებლად და თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად ემზადება. ყოფილმა კანდიდატმა დღეს ახალი ალიანსის შექმნაც არ გამორიცხა. არსებული პოლიტიკური პროცესის გათვალისწინებით, სადაც სრულად ნათელია დომინირება მსხვილი სახელმწიფო პოლიტიკური ძალისა, თანაბარი ინტენსიურობით უნდა ვიფიქროთ, როგორც დამოუკიდებლად, ასევე კოალიციური ფორმატის სახით არჩევნებში მონაწილეობას ჩვენ არც ერთ მათგანს არ გამოვრიცხავთ, თუმცა რა თქმა უნდა საბოლოო გადაწყვეტილება სტრატეგიული გეგმის სახით მიიღებს პარტიის ყრილობა. ყრილობისა და თვითმმართველობის არჩევნებისთვის ემზადება ნინო ბურჯანაძე. საპრეზიდენტო მარათონის მესამე ადგილოსანი ამოქცევას შედეგის გაუმჯობესებას პირდება, თუმცა პრეზიდენტობიდან მერობამდე თამასის დაწევის გარეშე. მე არ ვაპირებ თბილისის მერობას, ნამდვილად შემიძლია გითხრათ, დღევანდელი განწყობა ნამდვილად ესეთი გახლავთ, მაგრამ გარწმუნებთ, რომ ჩვენს პარტიას ნებისმიერ შემთხვევაში ეყოლება ძალიან ღირსეული ადამიანი, როგორც თბილისის მერად, ასევე სხვა თვითმართველი ერთეულების ხელმძღვანელება წარმოდგენილი. პოლიტიკაში რჩებიან ზურაბ ხარატიშვილი და შალვან ათელაშვილიც. ქვეყნის პირველმა ლეიბორისტმა დღეს კონკრეტული ვადებით დაასახელა. პოლიტიკურ მოღვაწეობას გავაგრძელებ კი არა, არც ერთი ღამე, ერთი 40 წელი შვიდად არ დავაძინებ ბანდიტ ივანიშვილს და მის გარშემო მყოფ სხვა ბანდიტებს. კონკრეტულად ჯერ არჩევნები არ შეჯამებულა ოფიციალურად და ამიტომ ახლა ძალიან ძნელია რამეზე ასე უცბად თქვა, მაგრამ აუცილებლად გავაგრძელებ პოლიტიკურ საქმიანობას, ამის პირობას გაძლევთ. პოლიტიკური ბრძოლის გაგრძელებას გეგმავს ნაციონალური მოძრაობა პარტია. ამომრჩეველს მართვის ახალ მოდელს და ახალ სახეებს პირდება. გვექნება ბევრი სიახლე, ახალი ადამიანები, ახალი პიროვნებები, რომლებიც უერთდებიან ჩვენ პარტიას, ახალი მართვის სისტემა, რომელიც უპრეცედენტო იქნება პოლიტიკური პარტიისთვის საქართველოში და დარწმუნებული ვარ, რომ ისეთ სიახლეებს გაიგებს მოსახლეობა ჩვენგან, რომელიც შეიძლება არც არაზოს სმენია, რომ პოლიტიკური პარტიები ამას აკეთებენ. საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ თვითმმართველობა ერთადერთი ასპარეზია, სადაც ოპოზიციას უპირატესობის მოპოვების შანსი რჩება. საკრებულო არჩევნები 2014 წლის გაზაფხულზე უნდა გაიმართოს.